მაისისთვის ტენდენციები ორ ვარიანტს ამოვიღებ, აირჩიეთ ვარიანტი, იფიქრეთ საკუთარ თავს. პირველი ვარიანტს მაისის თვეში რა ენერგიებში იქნებით, რა მოვლენები განვითარდება პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტს რა მოვლენები განვითარდება თქვენს ცხოვრებაში. აი, მოხდა ერთი ვარიანტი აქტიურა. ნახოთ მეორე ვარიანტს რა გელოდებათ მაისის თვეში. ეხლა გვებს რა ვარჩევა ესე დავადებ. პირველი ვარიანტი ნაცრისფერი იყოს, მეორე ვარიანტი წითელი. აირჩიეთ, თუ გინდათ კაცაც გაჩვენებთ, აი ასე. ვარჩევა გაგიმარტივდეთ შედარებით. ეს პირველი ვარიანტი, წითელი, მეორე ვარიანტი. აირჩიეთ. თუ გინდათ დააპაუზეთ ვიდეო და ისე აირჩიეთ. დავიწყებ პირველი ვარიანტის განხილვით. პირველი ვარიანტი ვინც აირჩიეთ, გეტყვით რომ მაისის თვე თქვენთვის საკმაოდ ესეთი საინტერესო სულიერი თვითჩაღრმავების კუთხით. აქ ხედავ რომ გიწევთ ძალიან ბევრი ფიქრი, რაღაცების გადაფასება, გაანალიზება, გადახარშვა. შეიძლება რაღაცა საკითხი არის, რაც ძალიან გაწუხებთ დიდი ხანია და ვერ მოაგვარეთ და აი ძალიან ბევრს ფიქრობთ. გეტყვით რომ ეს თქვენი წუხილია, თქვენი შინაგანი დარდები და ემოციები დასასრულს მიუახლოვდება. რაღაცა აი თითქოს წრე შეიკვრება, თითქოს გაგინათდება გონება, თითქოს შეიმეცნებთ რაღაცა ისეთ თქვენთვის მნიშვნელოვანს და დასკვნას გამოიტანთ, რომ აი ბოლო-ბოლო დასვავთ იმ წერტილს და მიხვალთ იმ დანიშნულების პუნქტამდე, სადამდეც შეიძლება დიდი ხანია ვერ მიხვდეთ და დიდი ხანია ფიქრობთ და ვერ ჩამოაყალიბეთ, ვერ მოახერხეთ გარემო ფაქტორებიდან, სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე და ბოლო-ბოლო თითქოს რაღაცა მთლიანობაში ხედავთ სრულყოფილებას მიაღწევთ, ჰარმონიას მიაღწევთ, მაგრამ ფიქრი გიჩანთ ბევრი. თუ ქალბატონები მიყურებთ, გეტყვით რომ პარტნიორ მამაკაცზე გიჩანთ განსაკუთრებით აქ ცოტა პრობლემური სიტუაცია, ცოტა მომეტებული ფიქრები და ემოციები, აი მასთან დაკავშირებით თითქოს მამაკაცია ვიღაცა თქვენ ცხოვრებაში, ვიზეც ძალიან ბევრს ფიქრობთ. მამაკაცების შემთხვევაში კი ვიტყოდი, რომ აქ შესაძლებელია თავად თქვენ ხართ ესეთ პროცესში და თავად თქვენ ვერ წყვეტთ რაღაც საკითხებს პირად ურთიერთობებთან მიმართებაში, ან პრაქტიკულ საკითხებს ეხება, აი მამაკაცები თვითონ თქვენ ფიქრობთ და თუ ქალბატონები ხართ, მამაკაცის საპირისპირო სქესზე გიჩანთ ძალიან ბევრი ფიქრი და თვითჩაღრმავება, თვითანალიზი. შეიძლება ესეთი საერთოდ რა თმინდა, ან რა მინდა, ან რისთვის მინდა, ცოტა კრიზისული პერიოდი, ეს უფრო სულიერ ტრანსფორმაციას ეხება, ვიდრე მთლად რეალურ, მატერიალურ, პრაქტიკულ სამყაროში შეიძლება ესე თვალსაჩინო არ იყოს ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი ემოცია და თქვენ შიგნით იხარშებოდეს და საბოლოოდ რაღაცნაირად ხედავ რომ დამშვიდდებით და თვის ბოლოს მიხვალთ იმ ენერგიამდე და იმ წერტილამდე რომ განათდება თქვენი გონება და შეიკრება აზრი თქვენთან დაკავშირებით. ეხლა რაც შეეხება მეორე ვარიანტს. მეორე ვარიანტს გეტყვით რომ მეორე ვარიანტიც ფრთხილობთ, ისე გავს პირველი და მეორე ვარიანტი ერთმანეთს ცოტა განსხვავებული ენერგიებია, მაგრამ რაღაცები აქაც არის თანხმედრაში, რომ აქტიურობა მეტი გიჩანთ მეორე ვარიანტს. აქ თუ პირველ ვარიანტი ბევრს ფიქრობდით შინაგან სამყაროში და საკუთარ თავში ჩაღრმავებები გქონდათ, მეორე ვარიანტი პირიქით, უფრო ინიციატივიანები ხართ, ცოტა იმპულსური ხასიათი შეიძლება გქონდეთ და გირჩევთ, რომ სანამ რაიმეს ნაბიჯს გადადგავთ, მანამდე მოდით დაფიქრდით, თუნდაც 5 წუთი საკუთარ თავში, სანამ ვინმეს რამე პასუხს გასცემთ, ან სანამ რამეს მოიმოქმედებთ, საკუთარ თავს მიეცეთ ფიქრის საშუალება სწორია თუ არა, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა შეცდომების უშუალოდ ასეთი ზედმეტი მომეტებული იმპულსურობის გამო. მეორე ვარიანტი ვიტყოდი, რომ აი შეიძლება პირად ურთიერთობებში გქონდეთ გარკვეული სასიამოვნო ემოციების გაზიარება, შეიძლება კონტაქტი შედგეს პირად ურთიერთობაში სასიყვარულო კუთხით ადამიანთან, რაღაც ემოციების გამოხატვასთან, გაზიარებასთან გვაქვს საქმე. შეიძლება ცოტა უკონტროლოც იყოს ეს თქვენი ემოციები და რაღაცამ ძალიან გაგახაროთ, ძალიან აღგაფრთოვანოთ და ესეთ შემუცელში პეპლები წამოვიდეს მეორე ვარიანტთან. მეორე ვარიანტზე ვიტყოდი, რომ ისე საკმაოდ ძლიერები ხართ, საკმაოდ ყოჩაღები ხართ, საკმაოდ მაგრად დგახართ, აი რაღაცას წინსვლას, წარმატებას, თქვენ სიტყვას რო იტყვით, თქვენსას რომ მიაღწევთ, რომ გაიტანთ თქვენსას, აი ეს ჩანს მაისის თვეში თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. თვე საკმაოდ აქტიურია, საკმაოდ ინიციატივანია, მიღწევებზე ორიენტირებულია, შენარჩუნებაზე ორიენტირებული რაღაცა
სიტუაცია მოიპოვოთ, გინდა თქვენი სიძლიერე დაამტკიცოთ, ყველა საჩვენოთ რა მაგრები ხართ, რაღაცა ეს პირადიში იქნება თუ სამსახურში არ აქვს მნიშვნელობა, ბევრს იბრძვით და ყოჩაღად იდეაში ვიტყოდ, რომ მაგრათაც დგახართ და საკმაოდ წინ მიიწევთ, საკმაოდ კარგად, საკმაოდ ხალისიანად, აქ თავდაჯერებულობაც მომატებული გაქვთ, მეორე ვარიანტს არ ხართ ისე, რომ დაუწმუნებლობები ნაკლები გაქვთ, ყოყმანობები ნაკლები გაქვთ, უკვე გადაწყვეტილებებს ბევრ რამეზე მიიღებთ და ესე ვთქვათ შვილდივით გაიჭრებით წინ. მეორე ვარიანტისთვის თქვენ საკმაოდ მეტად აქტიურია აქ უკვე მატერიალურ რეალურ სამყაროში და პირველ ვარიანტს უფრო აი სულიერი თვალსაზრისით გიჩანთ და ცოტა ფსიქიკურ და ცოტა სხვა დონეზე გიჩანთ ფიქრი და თვითანალიზი. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, შეგიძლიათ დაალაიქოთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და კომენტარში გამიზიაროთ რომელი ვარიანტი აირჩიეთ და რეზონირდა თუ არა თქვენზე. მადლობა ყურადღებისთვის.